მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. რა გჭირდებათ თქვენ ეხლა, ყველაზე მეტად? მოდით ვნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ სიტუაციას მიესადაგოს, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ესე იგი, აქ იქნება რამდენიმე შეკითხვა, კონკრეტულად 6 შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი. რა გჭირდებათ თქვენ, თქვენ სხეულს, თქვენს ფიზიკურ სხეულს, ფიზიკურ დონეზე, აი რა გჭირდება ეხლა? მეორე შეკითხვა იქნება. რა ემოციები გჭირდებათ თქვენ? მესამე შეკითხვა. როგორ ადამიანებთან ურთიერთობას ისურვებდით თქვენ ეხლა? მეოთხე. წარსულის რომელი გამოცდილება გჭირდებათ თქვენ ეხლა? რომელი გამოცდილება გიშველით, უფრო სწორად, წარსულის რომელი გამოცდილება გიშველითაც თქვენ ეხლა? მეხუთე. რას გასწავლით თქვენ მომავლიდან, აი სიტუაცია რაც მოხდება? რა განსაცდელი იქნება, თუ რა სიტუაცია, აი რა გაკვეთილი იქნება თქვენთვის? და მეექვსე. რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? რასთან უნდა იყოთ ფრთხილად აი მომენტში? მოდით ნახოთ. საინტერესო შეკითხვებია. საინტერესო კითხვებია ნამდვილად. პირველი. ესე იგი, რა გჭირდებათ თქვენ ეხლა, კონკრეტულად ეხლა? პირველი შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასე. რა გჭირდებათ თქვენს ფიზიკურ სხეულს, აი ეხლა ამ წუთას? მეორე. რა გჭირდებათ თქვენს სულს, თქვენს ემოციებს? მესამე. როგორ ადამიანებთან გჭირდებათ თქვენ ეხლა, აი კონტაქტი როგორ ადამიანებთან? მეოთხე. რომელი გამოცდილება გამოგადგებათ თქვენ სამომავლოდ? წარსულის რომელი გამოცდილება გამოგადგებათ თქვენ სამომავლოდ? აქ და მეოთხე, აქ წარსულის რომელი გამოცდილება გამოგადგებათ თქვენ სამომავლოდ? მეოთხე. მეხუთე. რას გასწავლით თქვენ მომავლის გამოცდილება, სამომავლო გამოცდილება, აი მომავალში რაც მოდის ეხლა, ხო? რას გასწავლით? რა იქნება ეს? რა განსაცდელი იქნება, თუ რა გაკვეთილი იქნება? რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ მომავლის, აი ამ რაღაცა განსაცდელია თუ რაც არის? მეექვსე. რასთან უნდა იყოთ ფრთხილად, აი ეს მეექვსე. ანუ ეს გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? ვნახოთ. როგორც გამაფრთხილებელი არკანი ისე ამოვიდა. ნახოთ აბა. პირველი. რა სჭირდება თქვენს ფიზიკურ სხეულს ეხლა? თქვენს ფიზიკურ სხეულს სჭირდება სიახლოვე, სიყვარული, ურთიერთობა, რომანტიული ურთიერთობა. ფიზიკურ დონეზე თქვენ გჭირდებათ აი ეს. დისტანციური ურთიერთობა ჩანს, თქვენ შორის არის რაღაცა ბარიერი, რომელიც არის გადასალახი. ქალბატონის მხარეს ცოტა არ იყოს, ნახეთ როგორი თავზე, როგორი ის აქვს ღრუბელი, წენა. ქალბატონის მხარეს არის წენა, რაღაცა ფიქრები, ისეთი დათრგუნულობა უკანიხევს ამ ურთიერთობიდან. თქვენი სურვილი ჩანს, მაგრამ ქალბატონის მხრიდან თავშეკავება. ნახეთ, შეხედეთ აი თქვენ თვითონ წაიკითხეთ უბნებოდ. თვითონ გაჩვენებთ ნახატი. ანუ ეს არის პირველი შეკითხვა. რაც ჭირდება თქვენს სხეულს, ფიზიკურ სხეულს, ფიზიკურ დონეზე, რაც გჭირდება თქვენ ეხლა ყველაზე მეტად? მეორე. როგორი ემოციები გჭირდებათ თქვენ ეხლა? როგორი ემოციები გჭირდებათ? თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ. თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ, ესეთი ციხური მდგომარეობა, რომლიდანაც ვერ გამოდიხართ. გინდათ გამოსვლა, მაგრამ აი უფრო დარდი, დეპრესია, ფიქრები, ნერვიულობა,
Uragat cum am dat cu un amis mihedut cu un gjer de bat, da balanseva anu, is ras cu un gnebat avat fizicur doneze, cu un sulsat da am fidebda es. Mesame, rugur adamian pe tani surubit cu un utier tobas, ehla, rugur adamian pe tani. Nu ai acțiuns să te pirovneba imperatorii. Iți trar, e sari mama cați, rumeți arți lieri pirone, pascuata joris, lieri pirone, bata titcos, isur vebdit mastan urtier topas. Ishomar ar și întrovet is, irovneba, rumeți zidesc cu un harce oare boli, anu calbat o nebis variant și vam bob. Ishomar ar zis. Am o vidă rugos imperatori, cațri, rațneri, șeuvali, როგორც უნდა ისე რომ უნდა იყოს აი რაღაც ესეთი პრინციპული ну ქალბატონების ვარიანტი ესე ჩანს ესე იგი ეს მესამე რა დაგაწყნარებდათ თქვენ აი ამ ადამიანთან ურთიერთობა დაგაწყნარებდათ და დაგამშვიდებდათ მესამე მეოთხე წარსულის რომელი გამოცდილება წარსულის რომელი გამოცდილება დაგეხმარებოდა თქვენ რომელი გამოცდილება წარსულის რომელი გამოცდილება იცით რა არის აი წარსულში შეიძლება ითქვას რომ წინ დაუხედავად გადაგიდგათ თქვენ ნაბიჯი ეს ძალიან ეს შეცდომები მოსდით უფრო ახალგაზრდებს უფრო ჭაბუკებს გოგონებს გესმით და უფრო მოზრდილ ადამიანებს ეს შეცდომები არ მოსდით Savaraudot, ai es gamotstileba, tkven gamogadgebat samomavlot, rom tkven igive shetsomas agar daushebt. Nu ekha tkven gechodinebat, razedats aris saupari. Mekhute. Ras gasavlit, ras ra gamotstilebas shegcent situatsia, romelits modis momavlidan, ra gamotstilebas shegcent. Nu albat upro gazlierdebit. Ეს იქნება თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი. რაღაცას ახლებურად დაინახავთ. რასაც ადრე ვერ ამჩნევდით და ვერ ხედავდით. ეს იქნება თქვენთვის უცხო და ახალი. და მინდა გითხრათ რომ გარკვეულწილად ამან შეიძლება თქვენ დაგამშვიდოთ კიდევაც. აი ამ რაღაცა განსხვავებულმა ხედვამ. და შეიძლება საკუთარ თავს უთხრათ რომ ამდენი ხანი რისთვის ვიკლავდი თავს. Ai შეიძლება ეს სიტყვებიც უთხრათ საკუთარ თავს. Რაღაც აი ესეთი მომენტი ჩანს. Რაღაცის დასასრული და რაღაცის დასაწყისია, იცით? Მომავლიდან რაღაცა მთავრდება, აი თქვენ თვითონვე ამთავრებთ რაღაცას და თქვენ ცხოვრებაში იწყება უფრო მეტი სინათლე. Მეტი სინათლე შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Და ეს სინათლე დაკავშირებულია რასთან, იცით? Რაღაცას გააცნობიერებთ. Ძალიან ისეთ მაღალ დონეზე გააცნობიერებთ, თითქოს თვალები აგეხილებათ. Rom, ეს ისე კი არ არის როგორც აქამდე გეგონათ, არამედ აი ასეა. Და საკუთარ თავს, ალბათ საკუთარ თავს თუ სამყაროს, რა ვიცი, მადლობას ეტყვით იმისათვის, რომ თქვენ შეძლებთ აი ამის დანახვას და დაგეუფლებათ რაღაცნაირად სული სიმშვიდე. Მოდით ვნახოთ მე-6-ი აბა. Რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? მე-6-ი ამოვიდა აქ. Რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? Самомавлот, ай ам рагаца момавлис рагаца ситуацияში, расთან უნდა იყოს ფრთხილად. Კი ბატონო, ალბათ აქ ამოვიდა უფრო ჯანმრთელობის თემა, ნახეთ. Ай ჯანმრთელობის თემა. Ალბათ უფრო ემოციური ორგანია. Ეს ხმლები საერთოდ დაკავშირებულია ლოგიკასთან, აზროვნებასთან, გონებასთან, ემოციებთან, ხო? Რაც არის დაკავშირებული ემოციებთან, ай ამასთან დაკავშირებით უნდა იყოს ფრთხილად. Ai რაღაც აი ესეთი მინიშნება მოგცათ თქვენ. Ხო, ეხლა დანარჩენი უკვე თქვენ თვითონ განსაზღვრეთ ეხლა ვიზები საუბრე, ვიზე იყო ეს გაშლა. Ძალიან კარგი სქემა იყო, ეს სქემა ვნახე ერთ რუსულ საიტზე. Და ამ სქემის მიხედვით გავშალე დღეს საჯაროდ კარტი, საბადორ დალის ტარო გაიშალა თქვენთვის და მოგაწოდეთ ინფორმაცია. Შენიერი ინფორმაცია იყო ძალიან ლოგიკურად აწყობილი, ჯაჭვისებურად აწყობილი, ძალიან ჭკვიანურად და გამოიყენეთ ეს როგორც გამაფრთხილებელი ინფორმაცია
Minda gîtrat rom arza agept, pirikit. Tkuen moge buli iknebit da svada shoris dagijdebat kidevat tkuashi. Tu tkuen ai aseti nabijebit imokmedebt konkretuli situatsiis da movlenis mimart. Tkuen itqvit rom ai madlobas itqvit. Madlobas itqvit rom ai eseti, ase vtkvat, darigeba, archeva darigeba mogtsat tkuen Salvador Dalis, Dalis ta rom. Გამოგადგებათ ეს. Საერთოდ ზოგადად თავში კავება ყოველთვის თავში კავებული ადამიანი ყოველთვის მოგებულია და სიტუაციებში აი ამ სიტუაციაში თითქოს ესეთი რაღაცა გამოჩნდა. მეტი თავში კავება, მეტი იჭკუა, მეტი გონება, მეტი წინდახედულობა. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო, შემოძვირფასებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო, თუნდაც ვინც ახლა იწერს ჩემს არხს, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Kentuis gaishala sajaro Salvador Dalis taro. Ra chexeba personalura taros kartis gashlis surveltatvis. Shegaxsenebt chems telefonis nomers 599577343. Vimeureb 599577343. Damiriget dami mesijet da vtkat ro saati da tkentvis gavshalot taro. Tkensavi shegitkhvebze. Ushvalo tken titon shegitkhebit taros. Ai eseti informații, tkveni knebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Tumtsa, khshirat meunebian, rom sajaro gashlebit zalyan kargat mushaobs matan mimartebashi. Kho, ai amisi tkma mindoda, chemo kargeboda, minda gesurot jamrteloba, bednireba, kargat qopna da khtis parveloba konodit. Momoval shekhvedramde.